კვლევარი ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი, რომელიც CEMEX როგორც გადაწყვეტილების მიღებ უწყებას დაეხმარება სამომავლო საქმიანობაში. გარდა ამისა, კვლევამ გვიჩვენა ერთისრული კმაყოფილება მთელ რიგ საკითხებთან დაკავშირებით, რასაც ჩვენ მუშაობთ და ამავდროულად გამოიკვეთა ის, რომ მომხმარებლების მეტად ინფორმირება საჭირო. ამდენად, ამ საკითხებზე მომავალში ჩვენ აქტიურად ვიმუშავებთ, რომ უფრო მეტად ინფორმირებული მომხმარებლები ყავდეს. როგორც მოგეხსენებათ, ვიშეგრადის ფონდი ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს სხვადასხვა ტიპის პროექტების განხორციელებაში და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ვიშეგრადის ფონდის დახმარება კომუნალური სერვისების განვითარების კუთხით. ენერგეტიკის სასწავლო ცენტრი ამ კუთხით ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებდა და ანიჭებს ამ ფონდთან ურთიერთობას და მოგეხსენებათ, ეს პროექტი, რომელიც ანგარიშის შვალედური ანგარიშის განხილვას დღეს შედგა, არის ძალიან მნიშვნელოვანი საქართველოში კომუნალური სერვისების განვითარებისათვის და მისი, ასე ვთქვათ, ევროპული პრაქტიკის გაზიარებასთან დაკავშირებით. ენერგეტიკის სასწავლო ცენტრის მიერ განხორციელებული კვლევა არის საერთაშორისო პროექტის ფარგლებში განხორციელებული. მნიშვნელოვანია თავისი შედეგებით გამომდინარე იქიდან, რომ არის უახლესი და კვლევა განხორციელდა 2024 წლის აპრილ-მაისში და ძირითადი ტენდენციები, პრობლემები და საჭიროებები გამოიკვეთა კომუნალური კომპანიების მხრიდან. და ჩვენ შევიმუშავეთ ამ კვლევის ფარგლებში ასევე ის კონკრეტული რეკომენდაციები, რომელიც ამ პრობლემებსა თუ გამოწვევის გადაჭრისთვის იქნება მნიშვნელოვანი.